ბაღდადის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტი 1,296,000 ლარით იზრდება. ამის შესახებ ბაღდადის მუნიციპალიტეტის მერმა არჩილ გოგსაძემ საზოგადოებას 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას განუცხადა. როგორც დღეს შეხვედრაზე აღინიშნა ბაღდადის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტი 7,572,000 ლარი იქნება, რაც როგორც არჩილ გოგსაძემ განაცხადა, მიმდინარე წელს 1,296,000 ლარით აღემატება. 2020 წლის ბაღდადის მუნიციპალიტეტის პრიორიტეტად მართლობითი ხარჯები, ინფრასტრუქტურული პროექტები, დასუფთავება, განათლება, კულტურა, რელიგია, ახალგაზრდული საქმეები, სპორტი, მოსახლეობის ჯანმრთელობა და სოციალური უზრუნველყოფა დასახელდა. მომავალი წლის პრიორიტეტებს ასევე ახალი მიმართულება დაემატა. ეს არის სოფლის მეურნეობისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა, რომელიც როგორც შეხვედრაზე ითქვა, დასაწყისისათვის 20,000 ლარით დაფინანსდება. Ძირითადი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, რჩება ინფრასტრუქტურა. Რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ჯანდაცვასა და სოციალურ საკითხს, რომლის ბიუჯეტი, როგორც აღნიშნე, იზრდება. იზრდება პრაქტიკულად ყველა კომპონენტში დაფინანსება, როგორც სოციალური, ასევე განათლების, კულტურისა და სპორტის მიმართულებით. ასევე გვემატება ორი ახალი მიმართულება, რომელზეც მნიშვნელოვანი არის და საკმაოდ საინტერესოა, განსაკუთრებით ჩვენი მუნიციპალიტეტის, როგორც არის ტურიზმი და სოფლის მეურნეობა. ძირითადად ამ მიმართულებებზე გვექნება ძირითადი აქცენტები გაკეთებული და ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ის თანხები, რომელიც გამოყოფილი და გათვალისწინებულია 2020 წლისათვის, მოვახმაროთ გადაუდებელი და მნიშვნელოვანი საკითხების მოგვარების. მნიშვნელოვანი იყო პროექტი, რომელიც განხორციელდება და დაიწყო და დასრულდება პერსატისა და შუბანის დამაკავშირებელი გზა, რომელიც თავისთავად იყო ბოლო სოფელი დარჩენილი, რომელთანაც მისასვლელი გზა არ იყო მოწესრიგებული და წელს ამით თითქმის ყველა სოფელში შეება მხოლოდ ერთი მთის სოფელი, რომელიც პრაქტიკულად დაცლილია და მხოლოდ ზაფხულობით ადიან მაცხოვრებლები, ისეც 3-4 თვით, სოფელი ზეკარი, სადაც ასევე გეგმავთ, რომ გრუნტის გზა მოვაწესრიგოთ, მაგრამ დანარჩენი საკმაოდ მნიშვნელოვანი არის სოფელ დიმისათვის, აი საბავშვო ბაღის მშენებლობა. პრაქტიკულად ყველა სოფელს თავისი გაჭაჭილი აქვს, თავისი პრობლემატიკა აქვს, თავისი მიზნები აქვს, თავისი სურვილები აქვს და ყველა პროექტი, ის 7 პროექტი, რომელიც დაგეგმილი გვაქვს მომავალ წელს განმახორციელოდ რეგიონული განვითარების ფონდის, რეგიონების განვითარების ფონდის დაფინანსებით, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ყველა მნიშვნელოვანი არის. რაც შეეხება კონკრეტული სფეროების დაფინანსებას, ეს მონაცემები ასე გამოიყურება. 2020 წელს ბაღდადის მუნიციპალიტეტში საგზაო ინფრასტრუქტურისათვის 50,000 ლარი გამოიყოფა. წყლის სისტემების მოწესრიგებისათვის 18,000 ლარი დაიხარჯა. გარე განათებების სისტემის მოწყობას 150,000 ლარი ეთმობა. სოფლის მხარდამჭერი პროგრამისთვის მუნიციპალიტეტი 70,000 ლარს გამოყოფს. მშენებლობა რეაბილიტაციისათვის ბაღდადში 100,000 ლარს დახარჯავენ. აღსანიშნავია, რომ 2020 წლის ბიუჯეტის მიხედვით იზრდება განათლების დაფინანსება და 1,240,000 ლარს შეადგენს. ასევე იზრდება კულტურის, რელიგიის, ახალგაზრდობის ხელშეწყობისა და სპორტის მიმართულებების დაფინანსება და 1,200,000 ლარში ადგენს. განათლების, კულტურისა და სპორტის სამსახურის დაფინანსება 2019 წელთან შედარებით 25,000 ლარით მეტი იქნება. როგორც 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის პრეზენტაციისას აღინიშნა, მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური უზრუნველყოფა 579,000 ლარით დაფინანსდება, რაც გასულ წელთან შედარებით 97,000 ლარით მეტია. ბაღდადის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით იზრდება აიპები დაფინანსება. მაშინ, როდესაც 2019 წელს მათი ბიუჯეტი 860,000 ლარს შეადგენდა, 2020 წელს ისინი 1,120,000 ლარს მიიღებენ. მერის განცხადებით, აღნიშნულ სექტორში გაიზრდება ხელფასები. მოსახლეობასთან შეხვედრა ბაღდადის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. როგორც არჩილ გოგსაძემ განაცხადა, ბიუჯეტი ყოველ მომდევნო წელს საშუალოდ 5,1%-ით გაიზრდება.